Прокуроровის კანდიდატი შალვა თადუმაძე იქნება მესამე სექტორი მას მხარს არ დაუჭერს. Უფლებადამცველები ამბობენ, რომ თადუმაძე ქართულ ოცნებასთან დაახლოებული პირია, შესაბამისად მისი დამოუკიდებლობის ხარისხი კითხვებს აჩენს. Არასამთავრობო ორგანიზაციები მიიჩნევენ, რომ მთავარი პროკურორის შერჩევის პროცედურა უნდა შეჩერდეს, რადგან მათი მონაწილეობის გარეშე პროცესი ლეგიტიმური ვერ იქნება. Чем пикроптром? Мокмедит эсабит, мтавари прокурори шерчева, верузруну алкопс, имасром, амтандео база шейфчес, политикурад нейтралури, магали профессионализмит, камурчеули кандидати, тауистава цесиромелит, гулисмопс, имасром, кандидати, удаса хелос, юстиции с министрма, нишнаус, имасром, цалиан, магалия, политикури монацилео, амброса, ширац, черки, девориата, схутмец, алфенци, с комиссии, с предани, кока критика, були, рейс прокуратуры система, клавчеба, юстиции сам министр, седем хедуолобис, квеш, юстиции с министр, Слава Кусталиям партии уплемосилебам сам сахуртан мимартаби, тунца конституциури реформам тлиянат цулис прокуратури система с матчорис тавари прокурори шерчевися цесепс. Модит гаачерит эс процессим, давит сход гият саубар имас дурада рогорунда шеит свалос камдебло баши исором танхведраши икос конституцияши арсебул чанатетан дав сауброб ахал чанатерев децхадия конституции сам меоре, ауцилот унда чамошу да сам процесс юстициис министр радган эс эсия укой регламентиребули ахали конституцию чанатерис михетвит, да прокурори шерчева мохтес ара ам харвезияни цес тарамет ахали цесис михетвит, რომელიც იქნება პასუხი ყველა იმ გამოწვევაზე, რასაც დაასრულებს ახალი შერჩევის წესი. Აქ საუბარია პოლიტიკურ დამოუკიდებლობაზე, აქ საუბარია გამჭვირვალობაზე. Ჩვენ ძალიან მნიშვნელოვან ეტაპზე ვართ ჩვენი სახელმწიფო. Ამ შემთხვევაში ახალი კონსტიტუციური ცვლილების შესაბამისად უკვე გენერალური პროკურორი გვეყოლება ჩვენ ძალიან მალე ჩვენს სახელმწიფოს. Შესაბამისად ის რაც არის მნიშვნელოვანი, აქ არის არჩევანის თავისუფლება და ჩვენ უნდა უცებად მივენდოთ იმ სტრუქტურას, რომელიც არის პასუხისმგებელი ამ არჩევანის გაკეთებაზე. Სრული ლეგიტიმური უფლება აქვთ, რომ პროცესის შეჩერებაც მოითხოვონ, აზრით და გამოხატონ, საკანონმდებლო წინდებითაც შემოვიდნენ. შეიძლება ამ დიალოგში ჩართვაც ღირდეს ჩვენი მხრიდან, თუ არსებით არგუმენტებს მოვისმენთ, ეს არგუმენტები გავითვალისწინოთ, მაგრამ უბრალოდ მგონია, რომ ეს იდეალური პროცესის შექმნა თეორიულად არის გამორიცხული და ჩვენ ყველას უნდა ჰქონდეს იმისი აქმა, რომ ვიღაცა ამ პროცესში რაღაცა დონეზე სუბიექტური იქნება.